მიდი ქრისტი, ეხლა აი უეჭველი შენზე მაგარ შეიქს გავაკეთებ. კი თუ არა? რა თქმა უნდა, პირველი ყოველთვის უნდა იყოს კი, ქრისტინე. აი რაც არ უნდა იყოს, მე ვრისკავ, კი. კარგი, კაი. კი თუ არა? კი თუ არა? არა, რა თქმა უნდა, არა. კი თუ არა? არ მინდა, ეს მესამეა უკვე. ხო. მაშინ კი. რა, ძალიან კაი რაღაცა არის სხვათა შორის რა. ფასდაკლებით ვიყიდე. ფასდაკლებით იყიდე? ხო. მადაგასული ხო არ არის რამ? ნუ არაფერი. თუ რა სუნია ქრისტი, რა არის ეს? არაფერი არა უნდა. კარს იმენა. უნამუსო იყო. კი თუ არა? ვაფშე ყველაფერზე არა რო ვთქვა? არა, ეგრე არ შეიძლება. ეს იმენა გიყვარს, მაგრად გიყვარს. კაი, კი მაშინ. აი, არ მოვიტყუები და მართლა გიყვარს და ანეიტრალებს ეს სხვათა შორის, აი, აი ბოლო ხო, ცხენი აფსავს შიგნით რა ხდება? კი თუ არა? არა. კარგი. კი თუ არა? კი. გემრიელია? ჰა? უაი ძალიან. აუ რა მაგარია. მთავარი ამეებს თუ უხდება. ამას? მაგრამ აი პირველი რო იყო იმის მერე ეჭვი მეპარება. აი იცი როგორ მაგის სოუსია გიო. ფუ რა სუნი აქვს ჩემი რა არის? რას ამბობ? რადიოაქტიური ნარჩენებია ქრისტი. კი თუ არა? არა. კარგი. მაძალებს ვინმე თუ რა. ორი ცალი დავრჩა და. რა ორი ცალი ქრისტი რა ამბავია? კი თუ არა? არა. კი თუ არა? არა. რატო? არ მინდა. აა! რას ქვია არ გინდა? არ მინდა. კი თუ არა მეთქი ბიჭო? კი თქვი? არა. всё გიო, გახიდე თვალები და დალიე. კაკაურევია. ჩემი აი შემიძლია დავიფიცო, რომ ცხოვრებაში ეგეთი ცუდი არაფერი არ მისუნია. არ მინდა. ჩემ უნამუსო იყო. რო არ გავსინჯო რას მინდა? გათიშვებ, შემოგასხავ. არ მინდა, წავედი. ე დაჯე ბიჭო, ერთი ადგილი დადე ამ სკამზე და გასინჯე დროულად. ნუ არა ცუდი სუნია ქრისტე. ესეთი ანუ დაჯე, დაჯე. შენ თუ მოსვავ მეც მოვსვავ. არა, შანსი არ არის გიორგი. მე რატო უნდა დავლიო? იმიტომ რომ ჩელენჯი დამთანხმდი და თანახმა იყავი ყველაფერზე და ეხლა მიდი, მიდი მოწრუფე. აა, ბრა! აი ეხლა ჩაისხი ბიჭო. მერე გააღებ, გიყურებ. რა ცუდია, ჩემი რა არის ეს? აა. აუ გული მერევა გაწიე და გაიტანე რა. მოდი გაკლას. გადი აქედან. რა მჭირდება?